რამდენია რომ მამაო რამდენიმე თვე მინდა რომ მოვსულიყავი და როგორც იქნა მოვედი. რა თვე კაცო? ამ საღამოს ცოცხალი თუ ვიქნებით არ ვიცი და შეიძლება თვეობით გადადო შენი იქ გადარჩენის საკითხი? ისწრაფა ზაქემ, აი სწრაფი, მეორედ არის ეგ სიტყვა გამოყენებული. გარდამოხდა, ანუ ჩავიდა თავის დამდაბლების ადგილას და შეიყვანა როგორ? სიხარულით. ადამიანის ქრისტიანობა სიხარულს უკავშირდება, სიხარულს. უნდა გიხაროდეთ და თუ არ გიხარიათ პრობლემა გაქვთ. გიხაროდეთ წირვაზე, გიხაროდეთ ლოცვაზე, გიხაროდეთ სახარების კითხვისას, მამების კითხვისას, მოყვასთან ურთიერთობაში, ღმერთზე ფიქრი გახარებდეთ. ეს სიხარული სულ უნდა თან გდევდეთ. და რქვა მას იესო, დღეს იქმნა ცხოვრება ის სახლის ამის. აი ეს დღეს არის წამი, რომელიც პირდაპირ ბმაში ამ არადისობასთან. დღე, ანუ ეს არის წერტილი შენს ცხოვრებაში და ჩვენს ცხოვრებაში მომხდარი, აი ამ განფენილ ჩვენს ყოფიერებაში შემოვიდა რაღაც წერტილიდან, დროის რაღაც წერტილიდან, ამ წერტილში მოხდა გადაკვეთა მარადიულ სიცოცხლესთან. ანუ ღმერთთან. და სხვა ტიპის სიცოცხლე განვიცადეთ. ეგ არის ზუსტად. სხვა ტიპის სიცოცხლე რო განვიცადეთ, რომელიც არ გვაძლევს საშუალებას, რომ არ მოვიდეთ, რომ არ ვილოცოთ, რომ ქრისტე არ ვეძებოთ, რომ არ ვიმარხულოთ.